მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს მოყვარულებო და ჩემი ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს დასტა, ჩემი პირველი უპირველესი დასტა, რომელიც ხელში ავიღე სულ თავიდან. აი ეს არის პირველი, რომელიც შევიძინე. ნახეთ, ნახეთ როგორ გამოიყურება უკვე. Artalia țmend, magram mai cu perișeț, la droja mi s-a gan. Moglet, zalen, zalen, etili de asta, da, nahot, șevec, ithot, vesau brot, aros, vesau brot, tkvense. Metkven verkhedaut, magram ziritadat, hovicih, raz ga interesev tkven zox, a interesev smisi nabijebi, raz izavs, raz picrops. Ეს ადამიანი ოჯახი აღდგება თუ არა, ან ურთიერთობა აღდგება თუ არა, თქვენს კარიერო მდგომარეობას დაადგება თუ არა საშველი, ფინანსები, ფულის ამოღება, ვალის დაბრუნება, შეყვარებულის დაბრუნება და ასე შემდეგ. უამრავი საკითხები არსებობს, ხო? რამდენი ადამიანიც არის იმდენი პრობლემაა. ჯანმრთელობის საკითხები, თქვენი ჩანაფიქრი. მოდით შევეკითხოთ აბა. შევეკითხოთ აი ახლა. Რა შეკითხვებიც გამახსენდება ძირითადად, რაც აინტერესებს ადამიანებს. Რაც აინტერესებს ადამიანებს, მე თქვენ ვერ გხედავ, თქვენ ძალიან ბევრნი ხართ ტარო ლატარის პრინციპით მუშაობს, ეს ხომ გახსოვთ. დღეს არ იქნება, ხვალ იქნება, ხვალ არ იქნება, ზეგ იქნება. ვინც აი ამ ვიდეოს ნახავთ, ერთი წლის მერე იქნება თუ ორი წლის მერე თუ სამი წლის მერე, ყოველთვის ექნება ძალა აი ამ ნათქვამს. Რამდენადაც სიტყვას აქვს დიდი ძალა და განსაკუთრებით ტაროს ინფორმაციას. Რა ინფორმაციაც იქნება. Ვნახოთ ჩვენს კეთილ ტაროს, რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის შემონახული. Ვნახოთ. Ძალიან იშვიათად ვშლია ამ ტაროს, იმიტომ რომ სხვა ტაროებიც მაქვს, მაგრამ დღეს რაღაცნაირად მომინდა რომ გადმომეღო ტაროდან აი ეს დასტა. Კარგით, ვიცი რომ გეჩქარებათ. გეჩქარებათ და დავიწყოთ მაშინ. Პირველი შეკითხვა, რაც ძირითადად ადამიანებს აინტერესებთ. Მოდით, რაც აქტუალურია, ხო? Რაც აქტუალურია დღეს მაგალითად დილით Facebook-ში. Ვნახე რომ მეწყერი იქნებაო და გაუფრთხილდით თავსო და გამოიჩინეთ ყურადღებაო და სიფრთხილეო და ასე შემდეგ. Მოდით ვნახოთ აბა თბილისში რამდენად არის მის საშიშროება, ასე ვთქვათ, რომ იყოს მეწყერი, წყალდიდობა, წყალმოვარდნა და ასე შემდეგ. Ვნახოთ. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე. Გავერთოთ. Ვნახოთ, აბა ვნახოთ თბილისში რამდენად არის, რამდენად უნდა ველოდოთ დაუშვათ აი ამ წყალდიდობას, მეწყერს და ათას რაღაც კატაკლიზმებს, ხო? Ვნახოთ. Ვნახოთ, ვნახოთ. Თქვენს თვალწინ ამოვიღებ კარტებს. Ვნახოთ აბა თბილისში რამდენად არის საშიშროება მეწყერის და წყალდიდობის. ერთი არკანი. სამ არკანს ამოვიღებ. ორი. და მესამეც. აი მესამეც ამოვიღებ. აი ეს. პირველი. Მეორე, მესამე, მესამე. Ეს არის უფრო შიშები. Ეს არის უფრო, არ ვიცი მე, ამას სპეციალურად აკეთებენ თუ რა არის, ჩვენი ყურადღების გადატანა უნდა სხვა რამეზე თუ რა ხდება. Მოკლედ, ადამიანებს აგდებენ რაღაცა მოლოდინის რეჟიმში, რომ აუცილებლად ცუდი რაღაცა უნდა მოხდეს. Აბა ვნახოთ ერთი, აი აქ მოლოდინის რეჟიმი პირველი. Რამდენად არის ეს მოსაოდნელი? მოსაოდნელი რამდენად არის? ვნახოთ, აბა რაღაცა ჩქარობს. რაღაცა ჩქარობს. შიში. შიშის ფაქტორი და შიში კლავს ადამიანს, ხალხო. შიში კლავს ადამიანს. სანამ რაღაცა მოხდება, შეიძლება შიშმა მოკლას ადამიანი და გული გაუხეთქოს. ეს მეორე არკანი. ვნახოთ. გაძლიერება ჩანს. Სიძლიერე, სიფრთხილე. Ჯერ ერთი მოდით დავიწყოთ ლოცვები გადაგვარჩენს. Ვილოცოთ, სამყაროს ვუთხრათ, რომ იყოს მშვიდობა,
რომ მადლობელი ვართ მისი, რომ ზრუნავს ჩვენს მშვიდობიანობაზე, რომ ზრუნავს ჩვენს დაცულობაზე. Ავავლინოთ მადლიერება, ხო? Და ვთხოვოთ, რომ მშვიდობა იყოს ჩვენს ქვეყანაში, რომ ვიყოთ დაცულები. Და მესამე, რომელიც პირდაპირ მოქმედებს ჩვენს შიშებზე, ჩვენს ფსიქიკაზე, ამას შეხედეთ. Კოშკი ამოვიდა. Ეს ინფორმაციები ძალიან ცუდად მოქმედებს ადამიანების განწყობაზე. Ვნახოთ აბა, რამდენად არის რეალური ეს რაღაცა განცხადებები და რამდენად უნდა მართლა გვეშინოდეს, მართლა? Აბა ვნახოთ და თუნდაც გვეშინოდეს, რა ვქნათ? Ხომ არ გადავსახდებით სადმე? Სად უნდა გადავსახდეთ? Როცა აქ ვცხოვრობ, მე ვცხოვრობ მაგათათ მთაზე. Პირდაპირ მთაზე ვცხოვრობ, მთის კალთაზე, რა ვქნა? წაწავიდე. Ვერ წავალ ხო ვერსად? Და ამიტომ მე რო შემეშინდეს, ესე იგი სანამ მოხდება ეს, მე უნდა მოვკვდე მაშინ ამ შიშით, ხო? ამიტომ ჯობია თუ თქვა სიკვდილი მიწერია, აი ამ მეწყერი თუ რაღაცით, რატო უნდა მოვიკლა თავი შიშით ადრე? Არ ვიცი პირდაპირ, არ ვიცი. Ჯერ ერთი არაფერი არ იქნება. Ეს არის მხოლოდ შიშები და დასტრესვა ადამიანების. დასტრესვა. Აი ნახეთ. ტრიუმფალური სვლა. ტრიუმფალური სვლა ის იმას ნიშნავს, რომ ჩვენ გამარჯვებული გამოვდივართ. Ესე იგი, ჩვენ არაფერი არ გვემუქრება. Მე საუბარი მაქვს თბილისზე. თბილისზე, ვინც თბილისში ვცხოვრობთ. თბილისში არაფერი არ იქნება, არც მეწყერი და არც წყალდიტობა. Რასაც ვიცხადებენ, ეს არის გადაჭარბებული და გაბუქებული. დღეს და გუშინ გამოცხადებული იყო წვიმა. Სად არის აბა? Სად არის? Სად არის წვიმა? Არ არის. Ხო, ესე იგი, შემდეგი შეკითხვა. Ეს პირველი შეკითხვა იყო, ვისაც აინტერესებს და ვისაც ეშინია წყალდიდობის, მეწყერის და ასე შემდეგ. დამღუპველი კატაკლიზმების, ვისაც ეშინია. Ეხლა შემდეგი შეკითხვა ვნახოთ. Პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით აინტერესებთ ესეთი შეკითხვები. მისი ნაბიჯები. მისი ნაბიჯები რას იზავს, რას გადაწყვეტს ეს ადამიანი, რას ფიქრობს თქვენზე? მისი ნაბიჯი. Რას ფიქრობს კონკრეტული პიროვნება თქვენზე? ნახოთ ერთი, ვნახოთ რას ფიქრობს, რას აპირებს. კონკრეტული პიროვნება რას ფიქრობს და რას აპირებს? Კონკრეტული პიროვნებისთვის მინდა გითხრათ, რომ აი თქვენ როგორ ფიქრობთ, რას აპირებს? Სანამ ტაროს ვეტყვით, სანამ ტაროს პასუხს გავაჟღერებდე. Ეხლა ეს პასუხი ყველასთვის არ იქნება. Მე მგონი თქვენ თვითონაც მიხვდებით, იმიტომ რომ ეს არის საჯარო გაშლა. ტაროს არხი გამოწერილი აქვს უკვე 13000 ადამიანს და ცოტა მეტს. როგორ ფიქრობთ, ეხლა ეს ინფორმაცია ყველაზე იქნება, ყველაზე რეზონირდება? Არა, რა თქმა უნდა. Მაგრამ აქ ზოგიერთებისთვის ამოვიდა ესეთი ინფორმაცია, რომ პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით კონკრეტული პიროვნება მაინც და მაინც აღარ არის დაინტერესებული. თითქოს მუხტი ჩაკვდა, თითქოს ინტერესი აღარ აქვს და თან რაღაცნაირად ეფიქრება, დაუბრუნდე თუ არ დაუბრუნდე, დაუბრუნდე თუ არ დაუბრუნდე. აი ასეთ მომენტში, როცა ადამიანი მერყეობს, თქვენ უნდა იაქტიუროთ, რომ ამ პიროვნებამ გადაწყვიტოს დაბრუნება და არა წასვლა თქვენგან, ხო? თქვენ უნდა გამოიჩინოთ მის მიმართ სითბო, ყურადღება, თუ საჭიროა ბოდიშის მოხდაც, თუ თქვენ რა თქმა უნდა გსურთ მისი დაბრუნება ურთიერთობაში და ამოვარდა კიდევაც აი ეს არკანი, რატომ უნდა ჩავდო უკან? ნახეთ, თუ საჭიროა ბოდიშის მოხდაც, თუ გინდა რომ დაბრუნდეს ის ადამიანი და ამოვიდა ეს ინფორმაცია. გესმით ხომ რაც ვთქვი? ეს პირად ურთიერთობაზე პასუხი. შემდეგი შეკითხვა ჯანმრთელობასთან დაკავშირებით აინტერესებთ, განსაკუთრებით ემიგრანტებს. ემიგრანტებს ძალიან ძიმე შრომა აქვთ ემიგრაციაში, ძალიან ძიმე ამ ხალხს. 6 დღე რომ არიან გამოკეტილი ბინაში და უვლიან მოხუცებს, მხოლოდ 1 დღე აქვთ გამოსასვლელი. და ამ
nu, nu ar vici, ra emoțiuri mdgomareoba, jamtelobis mdgomareoba, ai elanairat arian, ați văzut misahedevi. Sa medicină tvalsazrezit vambob. Vnahot ekhla emigrantebis shekitva ziritadat aris aset. Jamteloba. Rogor vkhedavt jamtelobas, mat jamtelobas, ras unda miaktsion quratqeba. Ras unda miaktsion quratqeba emigrantebma. Emigrantebo, tken unda miaktsiot quratqeba. Zalyan zainteresu informatsia movida. Tken unda miaktsiot quratqeba ara tkvens jamtelobas. Aramet imas rom tken ar gagiparot dro ukan dabrunebis. Is momenti. Nakhit, nakhit ra informatsia movida. Ar gagiparot dro ukan dabrunebis. Ai amaze gaamakhvilot quratqeba. Ukan dro dabrundebit, mere jamtelobasats mikhedavt da qvelapers. Dapikrdit. Ojakhshi dabruneba. Ar gagiparot. Ai es. Nu daikargebit drosa da sivrceshi. Daimakhsoret es. Nu daikargebit drosa da sivrceshi. Gansakutrebit როცა ასაკშია ემიგრანტი, მის გასაგონად ვამბობ. Ის უნდა დაუბრუნდეს ოჯახს. Კარგით, შემდეგი შეკითხვა. Შემდეგი შეკითხვა, კარიერა, ფინანსები და ბიზნესი. Რაც ძირითადად აინტერესებთ. Ვალის ამოღება. Სახლის აშენება. Ბინის ყიდვა. Ნახოთ. Ვალის ამოღებაზე, აბა ნახოთ ერთი. Კარიერული საკითხები. Ვალის ამოღება, ვისაც აქვს ვალი. Აბა. Მომაქციეთ ყურადღება, ვისაც გაქვთ ვალი, რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის. Მაგარი ინფორმაცია. Თქვენი მორიგება ჩანს თქვენს მევალესთან, დიდი სიხარული და ну, молодინის რეჟიმი, მაგრამ ეს молодინის რეჟიმი შეიცვლება იმ კმაყოფილებით, რაც თქვენ გელოდებათ ვალის დაბრუნებასთან დაკავშირებით და ამოვიდა კიდევაც ეს მატერიალური კეთილდღეობა. Აი ეს. Вали დაგიბრუნდებათ. Შემდეგ ისევ მატერიალურ საკითხებზე მეკითხები. Რა არის კიდევ? Ბინის ყიდვა. Ბინის ყიდვა ვისაც სურს, ნახოთ, შევეკითხოთ ბინის ყიდვაზე. Ბინის ყიდვაზე ვისაც სურს ინფორმაციის გაგება. Ნახოთ ბინის ყიდვაზე. Ისაჩურს, ისაც სურს ინფორმაციის გაგება. ბინის ყიდვაზე, ეხლა ამ ეტაპზე მზად არ ხართ. Თქვენ ნაბიჯის გადათქმას ვერ ახერხებთ, იმიტომ რომ არ ხართ მზად, ან ფინანსები არ გიჭირათ ხელში თანხა. ყველაფერი კარგად იქნება, ვიღაცა გეხმარებათ, ან შეიძლება სამყარო გეხმარებათ ვიღაცის ხელით. მონეტებს იჭერთ ხელში. Მონეტას. Მაგრამ კიდევ მეტი გინდათ. Ну, რაღაცა იცით, დროშია გაწელილი. Და ვნახოთ მესამე არკანი, ბინის შეძენა. ბინის შეძენასთან დაკავშირებით. რატომ არის ესე შენელებული სიტუაცია? ფულის მოპოვების საკითხი. Ну, ნერვიულობთ, ნერვიულობა აკავებს ყველანაირი პროცესებს. Აი, ნახეთ თქვენი სურვილი. Და თქვენი მოლოდინის რეჟიმი მონეტების მოპოვებასთან დაკავშირებით. Და ამასთან ნერვიულობა. თქვენი კმაყოფილება. Კი ბატონო, აქ ჩანს რომ თქვენ მოიპოვებთ საკმარისი რაოდენობის თანხას და შეიძენთ ბინას. Აი, აქაც მიყურებს აი ეს ქვედა არკანი. Წარმატებულ გზაზე გასვლა თქვენი მიზნების მიღწევა. Რა თქმა უნდა, თქვენ შეიძლებათ ბინას, აი ესე. Შემდეგი შეკითხვა, რა შეიძლება დავსვათ ახლა, შემდეგი შეკითხვა. თქვენი ჩანაფიქრი, მოკლე და კონკრეტულად, ეს უკვე არის ძალიან ზოგადი შეკითხვა. მე უკვე არ ვაკონკრეტებ აქ, რა შეიძლება იყოს, მოკლედ თქვენიცით. თქვენი ჩანაფიქრი,
თქვენი ჩანაფიქრის განხორციელება და პერიოდი, პერიოდი უნდა დავასახელო მე. Მიმდინარე წლის ბოლო და მომავალი წელი. Ნახოთ. Მიმდინარე წლის ბოლო და მომავალი წელი. Თქვენი სურვილის ასრულება. Ნახოთ. 1 2 3 1 2 და 3 გამარჯვება, სულიერი გამარჯვება ჩანს. Აი ემოციები, ემოციები გისრებთ წინ. Ну нервилок нураферсе, თქვენ გამარჯვებთ, იმდენად აი სისავსია, გრძნობების სისავსე და აქ ჩანხართ გამარჯვებული. Თქვენ ჩანაფიქრთან დაკავშირებით, ნახეთ, აი შეხედეთ, როგორი ზეიმია ეს. Ბავშვიც კი მიხვდება, რაც ხატი აქვს, ხო? ხალხი ზეიმობს. Სამი ქალი. Ხვავი, ბარაკა, წარმატება, ну რაც რასთანაც ასოცირდება ეს არგანი. Აი ესე. Აი ესე. Მოკლედ, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა და ბედნიერება აი ასეთი მშვენიერი ინფორმაციით. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება. Ჩემი არხის გამომწერებო, ვიდეოს ქვემოთ დაალაიქეთ. Მოიწონეთ, თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია თქვენთვის, ჩემთვის, აროსთვის და აროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად აროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ არო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Minda gisurot ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. Ჩემი ტელეფონის ნომერია 599 577 343. Ვიმეორებ 599 577 343. Დამირეკე დამიმესიჯეთ. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში შეგიძლიათ დამირეკოთ. Ჩავნიშოთ დრო და თქვენთვის გავშალოთ პერსონალურად ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენივე ჩართულობით. Minda gisurot ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეძენა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.